შენტო მე აი პირადად მე არასოდეს ყოლე არ მithkvas და არასოდეს არ მოვიტყვი პირადად მე რამდენჯერმე ვისაც ვიცნობ ხელისუფლებაში არ ამხოლოდ მათთვის აი ვისაც ვიცნობ რომ მათთან ახლო ურთიერთობა მეუბნებოდი წლების მანძილზე ასეთი რამე ხდება ციხეში მე ვურევი რომ ნანახი არ მქონდეს მაგრამ პატინებისგან ხო ეს მესმოდა და მეუბნებოდი ასეთი რამე ხდება ციხეში მე ამის გარდა იბეჭდებოდა გაზეთებში ეხლა ამბობენ რომ არ ვიცოდითო და პარლამენტის წაი გიჟდები რომ ამბობენ რომ მარტო ბაჩო ახალაის დაჭერას რო ითხოვენ ბაჩო ახალაის კი არა მე მგონი პასუხისგებელი საქმის აღზრას იმსახურებს ნებისმიერი ადამიანი ვისაც ევალებოდა ამის გამო რეაქცია ქონდა. აი წარმოიდგინეთ რამდენ პარლამენტში არის 150 დეპუტატი. ჩვენ სულ ვიცით 20 მაქსიმუმ, რომელიც თავის მოვალეობას აღასრულებს, ანუ იღებს საკანონმდებლო შემოქმედებაში მონაწილეობას, რაღაცას დაიწუნებს, მოიწვევს და ძალიან დიდი ნაწილი დაახლოებით ეს არის 100 დეპუტატი, რომელიც თელის ამდენი წელს მანძილზე ჩვენი ბიუჯეტიდან ჩვენი ფულით არსებობს და არაფერს არ აკეთებს, არაფერს გამკეთებელი არ აკეთებს. აი მათ ჰქონდა საშუალება რამდენჯერმე ერთხელ კი არა რომ სახელმწიფო ოფიციალური სახელმწიფო პირისაგან ომბუდსმენი არის სახელმწიფო პირი ოფიციალური მონაცემები მოესმინა ოფიციალური ფაქტები წამები დახოცული ადამიანების შესაძლებელი რეაქცია არ ქონდა შედედამოტყულო ჩემს ფულით რო ცხოვრობ ამდენი წელი და რეაქციას არ აკეთებს საშუალო წახვალ და გადაგურდები და დაიძლებ რო იცი რომ 20 წლის ბის წამებით კლავენ ციხეში აი არ მესმის ამ ადამიანების არსებობას პარლამენტში რა გამართლება ან როგორ ითხოვენ კიდე რო ისო დეპუტატად არ იჩვენ და ხმამისცა მიწა კიდე ჩვენ. აი ეს ჩემთვის არის სულად აუხსნელი, აი სულად გამაოგნებელი. თორე ასეთი რამე მართლა სხვაგანაც მომხდარა, რასაკვირველი მომხდარა სხვაგანაც. განა არ მომხდარა, მარტო ჩვენ კი არა ვართ ასეთი მანიაკები და ესა პათოლოგები, როგორც აღმოჩნდა რომ სავსე იყო, ესა ციხები. სხვაგანაც მომხდარა, მაგრამ ასად არ ხდება, ასე რომ ხელსაფარები მათ წლების მანძილზე რომ გრძელდება და პარლამენტში უზიხარ და ხმას არ იღებ, ყოველწლად რომ გამოდის ორჯერ მინიმუმ, ომბუდსმენი და რო გეუბნება რომ ასეთი რამე ხდება და ამდენი ადამიანი ესა სიმპტომის პირას მიიყვანს, რეაქცია დახოცს აქვს და დაიძრე. რანაირად ძინავთ, ამაზე გიჟდები, თორე გასაგებია ხდებოდა სხვაგანაც ხდება, ეს მეც ვიცი. ზუსტად ვიცი რა. ამაზე ეს არის ჩემთვის აი შოკის მეგობარი. შენ შენი მდგომარეობიდან გამომდინარე, მე პრო ძალიან გთხოვო, რომ ეხლა შენ დასკნარდი ოღონდ ამ გულის ოპერაციების და ამბების მერე, დათო მეტახმები აბსოლუტურად ამან მოიტანა კიდე რა მოიტანა ამან. ხო დიდი ბოდიში რო ესა. არა, არა უშავს, ეგ ჩაულებრივი ამბავია და აბსოლუტურად გასაგებია ნებისმიერთვის ეხლა უყურებს ტელევიზორს. კიდე ამ რა მოიტანა რა მეც მინდა რაღაცა ვთქვა თუ ცოტა ძნელი იქნება ხა შენი ამის მერე და არა დიდი ბოდიში მე ეხლა დათო არა რა მოიტანა კიდე რა კიდე უფრო გამძაფრდა ეს ერთმანეთის ზიზღი და გაუტანლობა ერთმანეთის აი ვერ დაнахვა ხვალ ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიცხოვროთ რა მე ელემენტარული მაგალითები შემილია მოვიყვანო მე რადგან რუსთავი ორში მუშაობ ეს არ ნიშნავს აპრიორი რომ მე ვინმეს მომ